დილამში დობისა ჩვენ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დილამში დობისა და ბრუნდებით სკოლის მოსწავლეებისთვის საკმაოდ სასიამოვნო ინფორმაციით. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს განცხადებით სკოლის მოსწავლეებს ტრადიციისამებრ წელსაც ხანგრძლივი საახალწლო დასვენება ელით. არდადეგები 24 დეკემბერს დაიწყება და 19 იანვრამდე გაგრძელდება ხანგრძლივი დასვენების შემდეგ სასწავლო პროცესი საქართველოს ყველა საჯარო სკოლაში 20 იანვრიდან განახლდება. მოსწავლეებს არდადეგები დაიწყებათ 24 დეკემბერს და გაგრძელდებათ 19 იანვრის ჩათვლით. შესაბამისად ეს სასიხარულო მომენტი არის ნამდვილად ბავშვებისთვის და მე მათ უსურვებ ხიარულ და ნაყოფიერ არდადეგებს.